პრეზიდენტმა რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციების მონაწილე გიორგი შანიძე შეიწყალა. შესაბამისი განკარგულების გამოცემამდე ერთი დღით ადრე ამ თხოვნით სალომე ზურაბიშვილს ოჯახმა მიმართა. სასამართლომ გიორგი შანიძეს 4-წლიანი პატიმრობა 16 სექტემბერს მიუსაჯა. პროკურატურა მას ორ მუხზე დავებოდა პარლამენტის მიმდებარედ კამერის დაზიანებას და ნარკოტიკული საშუალება მცენარე კანაფის მოყვანას. გიორგი შანიძე უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ იბრძოდა, ის უკრაინელ სამხედროებს დრონებით ეხმარებოდა. გაგახსენებთ, რომ რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებზე პოლიციამ ათობით ადამიანი დააკავა, მათ შორის რამდენიმე სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულისთვის. ამ დრომდე დაუდგენელი პირები აქციის მონაწილეებს სახლებთან ხვდებოდნენ და ფიზიკურად უსწორდებოდნენ, თუმცა პოლიციას არც ერთი მათგანი ამ დრომდე არ ყავს დაკავებული. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა პრეზიდენტს, იმიტომ რომ ესეთი აქტი ჩაიდინა, ასე ვთქვათ, და რა ვიცი, მადლობის მეტი რამე თქვის და ძალიან მიხარია, ბედნიერი ვარ და ჯერ კიდე მთელი ამ ემოციების ერთ რაღაც კონკრეტულ იმაში მიმართულებაში მოქცევა მიჭირს, იმიტომ რომ ძალიან მოულოდნელი იყო. დღეს ნამდვილად არ ველოდი, აი თუ ველოდი ვთქვა და იმედი თუ მქონდა, იქნებოდა ალბათ რაღაც ერთკვირაში, ათღეში რაღაცა ის ბიუროკრატიული საკითხები სანამ მოგვარდებოდა, ესეთი მოლოდინი რომ ესე მალე მოხდებოდა ნაღდათ არ მქონდა რა. დიდი მადლობა ქალბატონ პრეზიდენტს, რომ ესე სტრაფად და გადაწყვეტილება მიიღო და შეწყალების აქტი მას მოაწერა ხელი. ემოციები დღეს სამსახურში ვიყავი, 5 საათზე რო გავიგეთ, რომ შეწყალებული ერთი პიროვნება და ვერ გებულობდი თვინ იყო, ძალიან მიჭირდა. ეკრანზე ვხედავთ, რომ გიორგი უკვე გამოვიდა. ხო, და ძალიან ისე ლილი აღებებული იყო, ცოტა მოკლედ ძალიან ისე დადებითი ემოციებია, დამიჯერეთ რა.